ვინ ხალხი გვყავდა არ ვიცოდით, რანაირი ქვეყანა იყო არ ვიცოდით. ახლა რაც ვნახეთ ჩვენ ამან რამე ჩვენ გვემჯობა, აქედან არაფერი არ მიგვინახავს. ისევ რომ ღმერთმა კარგად გამყოფნონ. კიდევ რომ აქ ჩამოვალთ ჩვენ ღმერთმა ისე ქნას, რომ სოფელში, შაერში ერთი ბეწვი არ მოკლებულიყოს ალმის, მომატებული ყოფილიყავით, გამავლებული ყოფილიყავით, ქორწილები გეგეკეთებიონ, ძლიები მოგეყვანონ, ბადიშები მოგმატებოდნენ და სულ გამრავლებოდა და კარგობა გქონდეთ. გაცოცხლა ღმერთმა, გაცოცხლა. მაგრამ მაგაში ერთი და მასინტება მოახდინე რომ ეს შეიძლება რომ აქაურობა მოგვინდო. ეს შეიძლება რომ თქვი იმალიგზე დამახინჯება მოხდა შემდგომ. იმიტომ რომ ეს შეიძლება არ ნაიყო თუნდა აუცილებლად ჩამოსვლა და ნახულობა ჩვენი ადამიანისათვის კარგობა არის, კარგი შემკეთა არის ადამიანობისა. მას რადგან ეს ადამიანობა ჩვენ გვაქვს და გამთენიობებს მოუცემია, აუცილებლად ჩამოსვლა და ნახულობა და ცნობა და ლაპარაკი თავისთავად რომ კარგია. ამაზე თქვენ ახლა გენჯი ბრძანდებით, რა თქმა უნდა რომ თქვენ მიფონა შეიწუხოთ აქვამდი მე რაც იბრძოლე, ჩემი ამას იცით, ამაზე ძალიან ბრძოლა ჩემიდან ნოამე ილოდინე. თქვენ ამაზე ძალიან განკეთილად და ძალიან მჭიდროდ ასე ჩაჭირებით გამოკიდებით ამ საქმეს რომ გამეკიდებოდეთ ინფო ძალიან 50 წელს ამ ეს საქმე ჯვილაი რაც შედგენდა და ამას იქით შედგენა თქვენზეა დარჩენილი. თომელი ვარ რომ სულ იქა ამ ხალხის მიერ ეს ხალხი რომ მოსულია ამას სულ იქ ყავან მოყვრები და სულ ყველას თავისთავად ნათესავები და ძალიან მონდონებული და მოწყურვებული ეს ხალხი ხომ ხედავთ. და ამისათვის სულ ყველას მოკითხვას ეტყვი სულ ყველას მიერ და მიიღო იმ ხალხს თითო ეს მოკითხვანა მოუტანო. იმის მიერ ამათ მიერ რაც ხან შეგეძლება დახმარება შენაქნა, რაც ხან ჩამოგატერიეს ის ამბები, იმ ამბების მიერ ძალიან დახმარების ის ხალხინა შეაწუხო უნდა. ეს არ იჯებაო არ ნასკვა და კიდევ რამის ვიტე ეს განკეთილად ნააქნებიო რომ ეს ჩემთან ყოფნის სული არის. იყო და ერთი დედე რომ არ ორი დედე რომ აღარ ერთი დედე რომ არ გიგვანი დედერები იყვნენ ერთი და იქ დარჩენილა. ომებში იყო ერთი გოგო ახლა ცოცხალია. ა დედა თქვი რაც რომ მიყოლო ჩვენ წადი. მე უყურებ ის იქნებ რა მე არ ვიცი კი. არა რაც ხანა თქვა. ისინი იქნებ თქვენ ასე ლაპარაკობთ ცოტ ყველა ისინი იქნებ მეც. მი ჩემი სიმამრის მე ვიკონებ და ჩემი ეს მერა დაჰყოდი ეს მერა. ამა ეს ძალა საყვარელი დაიყო. არ ვიცი. კი რაც? რატომ იცი? მალე თარი ქანება იცი. ჩვენი სულეიმანე რა მითი წლისა იქნება ამოძია? 80 გამლილია. გამლილია? 85 გამლილი იქნება ეს. 85 არ ვიცი ახლა ესე დასახლება ძალიან უნდა. ბაბოს ემიაშვილი. ხასი ემიაშვილი ყოფილა ბაბა. ბაბოს ემიაშვილი. იმას მოკვდა ქალიო? აქ რას ხაზი? აღარ ყავს ახლა. არ ყავს. აქ გაგნეცა არ მიყავ. ამან კითხო შე ჰაჯო წახვედი არ წახვედი მე ეს კერობა მოვთავრო და მე ეს კერობა არა და მაშინ ვერ მინდა ეს კერობა არა და ჰაჯო ჩო ჰაჯი რასიმენეო შენ ჰაჯ წახველი ლომექ წახველი ჰადგე არ ბაზარჯუგიდან. ისეთი. ბაზარჯუგიდან, ბოზუგიდან, ესქიშეჰირიდან, ჰამიდიედან, მესუდიედან, მაჰმუდიედან, ჩიფთალარიდან, ემირდაღიდან, ბოლუადინდან, აღშეჰირდან, ყონიადან, თოროზდაღდან, თარსუზდან, ადანა, ისქენდერუნ, რეჰან ყასაბა ჯილვეგოზ, ჰელებ, ჰუმუს, შამ, ამან, მაან, თებუქ, ჩოლ, მედინეი მუნევერე, მექეი მუქერემე, არაფათ, მუზდელიფე, მინე, თაიფ, რიად, ქუვეთ, ბასრა, ბაღდად, ქერბელა. აღშეჰირდან ხოჯანი ზიარეთ. აი ნელა თქვი, ნელა თქვი რომ მიიღო. ნელა თქვი და ხომ არა გამორჩეული. აღშეჰირდან ნუსრეტინ ხოჯანი ზიარეთ ყონია და მევლანა ხორეკლაივა. თარსუზ და ეს. კეიფა ლუყმან ჰაქიმა ერთ-ერთი წინ იყვნენ. ისე მიხედე. ჰელებთა ზექერია ალეისელამა, შამდა იეჰია ალეისელამა, arabi muhaddin var, Pamuk Dede var. Ondan sonra Medine-i Münevvere'de Cennetul Baki var, Mescid-i Kuba var, Uhud Dağı'nda Hazreti Hamza var, Hendek Muharebesi'nde 7 tane mescid var. Mekke-i Mükerreme'de Beyt-i Şerif var, İbrahim Aleyhisselam'ın makamı var. Ondan sonra Sa'i var, ondan sonra Miqat'ta ikinci ihram giyiyorsun. Mekke'de ihram giyiyorsun. Lebbeyk Allahümme lebbeyk, Allahümme lebbeyk, la şerike leke lebbeyk, innel hamde ve nimete leke vel mulke la şerike leke. Asik, itfık, Arafat miqat, Arafat'ta vakfı var. Adem babamızın, Heva anamızın birleştiği yer var ondan sonra. Ondan sonra Muzdelife'ye iniyorsun. O vakit namaz kılıyorsun Muzdelife'si. Kuvas muhbirem, diladı çakal şeytan bu kınevim. Did eşmak bu kınev, did eşmak değil mi? Eşmak ye, ho. O eşmak bu kınev. იმას მემრე ondan sonra ხალხ მეფეს მოყვა. არა, ეშმაკი ლამაზი სახელი გულწრფელია. Ondan sonra Ebrahim yine დუდგობელე ხარ. ინე და პაწაი შეიტანი, ორთა შეიტანი. პაწაი ეშმაკი, პაწაი ეშმაკი. ეშმაკი თქვა. აქ იყო ერთი ეშმაკი, მაგრამ წევს. სამ დღეს იქ იმ ვეზიფეს გააკეთებ. აგე რა გამო. მობრუნდები. შეატყობინებს აუცილებლად ის კაცი გამეეკიდება იმ საქმეს. იმაზე რაც ამტოლი მე ჩამივერ და აღარ ისო ჩემმა დედანმა თქვა რომ მე ახლამდე არ ვიჯერი დედამია სიტყვასაო. ახლამდე ვნახე ბევრი ყოფილაო. ეს საქმეები იქნა დააჯეროთ თქვენ ახლა. ჩამოსვლა და ჩასვლა ეს ძალიან დიდ ძალას მისცემს. და ამის დახარისხება მოაწმევთ თქვენ. ახლა ხალხს ახსნა განმარტება არ უნდა. ხალხი სამჯერ გამობრძანდი შენ იქა. ლამაზად კმაყოფილი დაბრუნდი. ჩვენაც რო იცხარ რომ ჩვენ მეუნდომეთ და მეუწადინეთ წამოსვლა წამოველით, თადმე ხელის შეშლა არ ყოფილა. არ ყოფილა, არა. ღმერთმა ქნას ისე მშვიდობა იყოს, მისლა-მოსლა ნდობა ერთმანეთს შორის და კარქობით კიდეც გვესტუმრეთ, კიდეც ნა გესტუმროთ, კიდე თქვენი სიხარული ნა გევზიაროთ, თქვენც გამობრძანდებით, ჩვენი სიხარული ნა გეიზიაროთ და ინშალლა. ცხოვრებაც ეს არის, ინტერესიც ეს არის. ეხლა შენ რომ ბრძანე, წაღან რომ ნუ დააქებ იქაურობასო, შენ მართალი ბრძანდები. ის დრო შენ რომ იქიდან გადმობრძანდი აქეთ, ის დრო არ იყო კაი დრო. ახლა ჩვენი ხალხიც იმას აღიარებს, ჩვენი მთავრობაც იმას აღიარებს, რომ ის დრო არ შეფასდა კარგად. ცუდად შეფასდა ის დრო, მაგრამ რომ გადარჩით ახლა, ჩვენ გილოცავთ ამ გადარჩენას, ბევრიც ვერ გადარჩა იმის მეორე ჰარბი იყო იქ, ომი იყო, ხალხი დაიღუპა, ეს ახლა ეს ყველაფერი ჩვენზე ადამიანებზე არაა დამოკიდებული. ომის დროს, ცეცხლის დროს იწვის, ინგრევა, ხალხი იხოცვის. ეს ახლა ვინმეს არ დაბრალდებ ესა. ბევრი ხალხი დაგვაკლდა, მაგრამ თქვენ დაკარხული მაინც არ ხართ ჩვენთვის. ის ძველი მოაჯირობაზე გადმოსული ხალხის დაკარხულად მაინც არ ქნით, აგერ გამრავლებულ ხართ, აგერ ცხოვრობთ, კარგად ხართ. სადაც უნდა იქ იყოს ჩვენი ხალხი, ჩვენ მაინც ვიხარია, ჩვენი სიმდიდრე ხართ. ჩვენ თქვენი სიმდიდრე ვართ იგივე, ჩვენ აქ არ გამოვყოფთ ცალკე რომელიმე მხარეს და კარგობაში, ჯანმრთელობაში ცხოვრობთ. გვესტუმრეთ, გამობრძანდით, აგერ მეორე გზა იხსნება. ველოდებით, ჩვენც ველოდებით, თქვენც ელოდებით, ახლა იმის დაჩქარება და გახსნა ჩვენზე დამოკიდებული არ არის. ის გზა იმიტომ გაკეთდა, რომ ხალხმა უნდა იაროს, გევდეს და გამოვდეს უნდა. ტურისტად იქნება თუ ისე იქნება, ნათესავის მოკითხვით იქნება. ეს მეორე გზა გეიხსნა, მაშინ გაადვილდება აქ. გაადვილდება და ის და ესა ტურისტი წადი, ის და ესა ყუთღუნი წადი. ტურისტად სადხა გინდა იქ წახვალ, წამოხვალ მაშინ გაადვილდება. ახლა თქვენ ორი რომ ხართ აქა. ორი შენ ჭვანის დერებზე ხალხზე გარკვეული ხარ. იმ ხალხს თლენ გააცნობ. იმ ხალხმა რამის სხვა დაინტერესებული გამოვიდა იქ-იქიდან და გინახულა. იმ ხალხმა თეირმა დაგავალა ის დავალება იმთრად დაქნა, რომ ის ხალხს აუცილებლად წერილებინა გამოაგზავნიო. მისი მონახე მომძებნი. მონახოვნა ისინი წერილები რომ გამოაგზავნიეს, მათი თავი წვივანობა, რაც რომ არის მიმართვა, უკვე იმამ ჩარიცხვი იმთრად გამოაგზავნიო. ჩვენ ინტერესებს აგერ მაჰმუდე მაჰმუდამ ნაქნას უნდა გამოაგზავნიო. მე ახლა წერილი ეს წერა რომ არ ვიცი,. მე ბევრ საქმეს ვიქმოდი ბელქი და ჰამა ეწერა რომ არ მაქვს და სხვა რემე რეპეტები ერთი რომ ახლა აჰმედა იპატაი დასწავლა ისე ლაპარაკით და დაწერნებით დავაწერი. ჰამა რომ არ მაქვს იმიგულება სხვა სხვეთან სულ ჩათიმი მოხდა. ჰამა ახლა თქვენ ეს რამენაირად ვაწყებთ გაცლე გამოსვლა. ახლა ჩვენზე დამოკიდებული რაც იქნება მე დღეს ახლა ჩემ დოკუმენტში გადავნახე და დაუთვალე 20 ადრესი მიმაქვს აქედან 20 კაცის ადრესი. მე აუცილებლად ჩემი ვალდებულია ის რომ ყველა კაცთან მივიდე უთხრა გავარკვიო რომ ვინ არიან აქა მათი როგორ არიან, რა ფერალიან და როგორ აინტერესებენ აქ არ იმ ხალხის ნახვა. მე სულ ყველაფერს გავაცნობ და ვეტყვი მოუხსნი სულ ძირითადში ვინც არიან აქ. და ჩვენზე დამოკიდებული რაც იქნება ჩვენ ვიძახთ და თქვენზე დამოკიდებული რაც იქნება თქვენ 11 ურთიერთ ისე იქნება. მოსვლა იქნება ამით ახლა ბევრი აქ ერთ ერთთან არ იქნება. არ იქნება ერთ ერთთან არ იქნება. იქ ბევრი არა იურია არ იქნება ეს. მე რაც შევწერე იმას აუცილებლად იქ მივტან იმათ გავაცნობ და ახლა რაც ხარ რომ ხელიდან გამოგივა ემათ იქ ოპატარა. იბრაიმ. იქნება. ერთი აჯინადე რა გაკითხა რა იცი აგერა მოგიტლანკაიდო. დო მე აგერა მოგიტლანკაიდო აგერა ეგ რა ფერი იყო ისეთი აქ. რა დავსკიდო? ეგეც ეგ მაგას დოლა მოგიტლანკავ რა. ედი პატა მე იშტაჰით ლამააზად ერთი გაგარი ჭადი იყო ისი ჩავფუცხეთი მატონში იმატო და ბოლო ხანას მომადეკით დუაქენი ამა ბოლო ხანა გაზმენიო ყანა-ყანა სულ ყველა გაზმენიშტა არა მეგე მე გვაქნაში იმან დაატვა და მოწლანგა ანა ჩავხედე რომ აღარ არის თუ. დუას უკან გეჭამა დუას უკან გეჭამა ჩავხედე რომ აღარ არის. სულ მეტლანგა თუ ისე დეტია მათე. სულ მეტლანგა თუ აპატა დეტია დათი. ეს ალაჯოღლები იქ გორჯუმიდან არიან. კაი რომ იქ ჩვენ სოფლიდან არ არიან ისინი. აი მე ერთი წყალი ნაუსვა მუსა ადენე. ჰაიდე წყალი Son zamanlarda ახლა ერთი ის ველაპარაკე შენ იქედან რომ გამობრძანდი ამ ეინეგოლში რაფერ მოაწიე ამან ღორჯუმის ფერი რაფერ მოძებნე აქა რამდენ ეძებენ ის ადგილები მინდა გველაპარაკო ახლა. ის ადგილები რომ გელაპარაკო კი ძალიან დაქირავდება. ამა ისე მოკლედ რომ ვთქვათ ჩვენი მოსვლა მაშინდელი წამოსვლა. რაფერ შეგხვდნენ აქა? შეხდენით. ვინ შეგხვდა ამ ხალხიდან, ამათი ძველებიდან? აქ ჩამოსვლამდე ჩანიანა ილაპარაკე ბაძე. ა? ბაძე. აქ ჩამოსვლამდე ისინი რომ მოადგიათ ღარში ერთი წელი გამოვგზავნეთ. ვინ არიან, ვინ არა, ისეთი ფენდი იყო, იმით გევიგევით რომ ისა ყოფილა. მემრე წერილი გამოვგზავნეთ ჩამოსვლამდე. ჩამოსვლას ჩვენ სახელმწიფოს ადგილი მეეცა, ადგილი არ მივიღებით და მინდონეთ რომ ჩვენი ვინ არიან იქ ისინები ის ვნახულოთო. მე იმის ხო არა რა ჩემმა ძმამ ძალიან უსიკვდილოდ მე ე ჩამეიღე ზედან ომე ო ინტრო და არა არა იყო რადო ხალხი იკავს იმე ჩამივედით ფერდე იდიო ფერდე. ჩამიველით აქ. აქ რომ ჩამიველი ჰავა ალსინა. ახლა აქ რომ ჩამიველით და იმ ღამეს ჰაჯი ზეთ ეფენდი იყო იმასთან მოსაფირად დავდგებით. დილაზე ჭალიოღლი ჭალიოღლი ზეთ ეფენდისთან მოსაფირად დავდექით, რომ მოსაფირად დავდექით და გვითხრა რომ ხუალ აქავი ბაზარია. ამ ქალაქის ხუალ ბაზარიაო და იმ ბაზარზე ხალხი ჩამოვლენ და ეზელის ხალხი ნახულებო. უბერ ამან დილასვე შევხედე რომ ერთი ჩვენი ამ მეკეიძიებიდან ედი რა წავა? ჰუსეინე იყო, ჰუსეინე იმან ჩამოვიდა, იმ ჰა თვალებიდან მნათა თვალი მოშლილი, ამისი ენია იყო, ამისი ენია. იმან ჩამოვდა სულ პილე ყეზელდა მის კაცი ვნახულე. არ დამავიწყდება. მე მერე იქიდან რომ მე ბაზარზე გეველი საქონლის ემენ არის გასაყიდელი ადგილსა ბაზარს ეტყვიან ახლა. იქ რომ გეველით ყაჰვეჯოღლებიდან ოსმანაი მუხტარი იყო მაშინ. ჩვენი ტაიაშვილად ხვდებოდა ის დაგვანახვეს რომ ეს ემ მუხტარია, ემ ყაჰვეჯოღლი მოლა ყადიას ვიჭიაო. მიველით სულ იმით ვნახულე. იმას მე მერე ჩამოვდნენ სულ მთლიან ღეზელის ხალხი. მე მერე ამისი ბაბა შუქრია იყო ერთი ერთი. იმ შუქრიამ და ჩვენი ჰაჯი ოსმანე ბოლო ჰაჯი მაშინ არ იყო და ოსმანა იყო. ეუბაღის ოსმანა იყო. ღერმერთი ისმეილაღა ყოფილი ისმეილაღის ბადიში, ჩვენი დედესი ძმის ბადიში, ჩვენი ემიაშვილი თითქმის. ამათ ვიტყეს რომ ცი გიყვანოთ, ჩვენ სოფელში რომ ცი გვიყვანეს. სოფელში რომ წეველით და სერზე რომ ავაწიე, ამას ძალიან ვუყვიდი, სოფელში რომ თავზე სერზე რომ ავაწიე და ვუხედე და ყეზელი დევნახე. აპრილის 23 დღე იყო. აპრილის 23 დღე იყო. და რომ ვუხედე ის ყეზელი ისე მომეჩვენა რომ მე როგორც რომ ედი გახრაკული ადგილი იქნება, ვთქვი რომ ეივა აქ აგეიდგურებ. ხამა ვთქვი რომ მე იქნე ევდე მოსაფირე. ერთ ღამეს დავდგები, ორ ღამეს ერთ ჰაფთას, თუ არ იქნა ერთ თვეს, იმას რომ ჰაცხანა წევდე კაი ადგილი ნახო. ჰამა იქნა წეველი ღელეში ჩემი დაღამ და ვილოცეთ, ავდექეთ სოფელში, რომ გავაგზავნეთ ძალიან. სოფელში რომ ეველი და მეორე დღე იმ ღამეს ბოლოში ქურთოღლებს ეტყოდნენ მათი სახლი იყო, ძალიან განათლებული ვნახე სახლი. მე კი რაღაცა ყრილობა ყოფილა, სულ ყველა ოდაში ლამბები, იმას მე დაბნელდა ისო. აველი თავში ისმეილაღის ის ბადიში კუტი ჩვენებურად კუტი ლამბას ვეტყოდით, კუტი ლამბას, ის კუტი ლამბა. ხოჯა იქაც არის ლამბები. ბაბიშენ ახლა არა. კი კუტი ლამბა, თქვი რომ ეივა ეს კუტი ლამბა, ამის საქმე კუტი ლამბა ჩაბოსულა საქმე დაახტარია. ამა მეორე დღეს ჯამეში ჩეველე, ძალიან სიფუხრე იყო სოფელში, მაგრამ ხალხი იმ ფერი კარქობა ჰქონდა და მაშინ შეხედულობა რომ ის კარქობა ახლა რომ ხედა, ამაზე 100% დამეტარი იყო. მიგიღეს მოსაფირად. მე მიღეს რაღა არის, სულ ყველამ თითქმის ძმაზე და შვილზე ინფო შეფასებით ჩემ ხედეს და თქვი რომ აქ ხახვით და ჭადი რომ იყოს, მარტო ჩემთვის მაყოფილია აი ხალხი, იმ ფერი ხალხი რომ მეჩვენა. ღმერთმა ისე მომაჩვენა და ისეც იყო. ჰამა აპაწა ის სიფუხრე იმათ ისეთად მეც გავსიე, ზემეთი გავსიე, იაღმა ვირმა იაღიში გვიჭამა. ხეუხი ატყალა შემომიჭამე. ხო, ატყალა შემომიჭამე, აბა რა გინდა? შენმა ვირმა იაღი შეჭამა, ჩვენ შინი დაგვტია, თუ არ დახევხეს არ იქნოდა. ეს საქმე იმ ფრად მემრე გამოკეთდა. კარგობა იქნა. ამა მაშინდელი შეხედულობა უყურე შენ რომ ეს დუნის საქმე, რაც ხამდონი გაშიდები და გაჭირვებისათვის ეს აღარ იქცო გული არ დამეიწყვიტო უნდა. გული საღლამად უნდა გქონდეს საქმეს და მოვკიდო ხელი, რომ მოვკიდეთ გამჩემ ღმერთმაც მოგვცა და ახლა სულ ყველა ეს კარგად არის. იგივე ჩვენაც იმათის ერთად ერთ-ერთი იდარე გავაკეთეთ. ახლანდელი ისინი მაშინდელი ამბავები გონჯობა რომ ვთქვათ, გონჯობა რაც რომ გადამხდა, ის გონჯობა დღევანდელმა კარქობამ მთლიანად დაკარგა ის. რა დაგვმართა მაგან იცი, შეიწყო სახლი კეთება. ეგ ერთი ქილისაში გვეტყვით, მოუჭირია დიდი ხე, მუხა, რომ ერთი სახლის ქერესთა გაკეთდება. მუხა იცის? იცის. მუხა იცის. ვაკეთეთ ისკელე, ვაკეთეთ 4-5 ვიყავით. რვა იყა, 4-5 არა, რვა იყო. რვა კაცი რვა ვიყავით. აბა. მე ისა. აღრაშ იმდენეთი ჰალი გავსწიეთ, აი ახლა გადავაბრუნოთ. გადავაბრუნეთ და იმის ის ხო ისკელე წიგვიქცია. იმის ის ხო ისკელე წიგვიქცია, ას გონია რომ მე მაჭამა ქათამი, ყაურმა რაძღა მაჭამა. ფელვერდას მეტა ხომ მაფერი ქონდა. ისე შეიკავა და ყორავ, ყორავ. ყორავ. რაიდან კეთდება ყორავ? ქირავიდან. ქირავიდან კეთდება ყორავ. თუ ახლა სხვა ფერი არ მაქვს მე ჭო წეტილი კაცი. ამა ამ მეტირიო რატომ ფერი წამეიღებო? ჭო მე ეს მქონდა ეს წამეუღე ახლა ამათ ვუთხარ. თქვენ წამეგიღეს საქონელი ყავდა იაღი ყველი და გეჭამეს და მე გეჭმევია ჩემი მეთქი. მე მერე ისკელე დეინგრა ერთი დღის ნაცვლი დეინგრა რომ დეინგრა შემოვუბრუნდი ამათ ვუთხარე მე ჩემი ფელვერდე არა მო. არა ამდენეთი ედიეთი ბათური ასე დაგვმართა მანა. ამექნა ერთი ახლა რა გველაპარიკე იცით? თოფჩი დედას რომ წაბლი მოპარა და მოხარშე ის რა ფერი იყო. თოფჩი დედეს წაბლი აღარ ერთი აღ სიძინე ყოფილიყო სიძინე ისე ლამაზად მოხდებოდა ამ საქმეს სიძინე გელაპარიკები ცოტა და მეუყვარდა. დავით მაშინ გაგორკე. ვეხვეწე ეტაპი მხრიდან და გვაჭამეო. ვეხვეწეთ არ ქნა. ჭო პატა კიდე ვეხვეწეთ და ადგა ახლა ჭო ზოლზე გავდეგეთ. ჭო გაიდა მეიტანია და ჩვენ გავბუჯუქოთ. შენ სახლი მაშინ იქ გქონდა? იქ მქონდა. ახლა არ გეკეთებილი არ ქნა. არ ქნა ადგა რო ვაზურეთ იქ მინდა დაწვა. და მე ამის მე და ახი მან გეველით და გვძრით. ავამწირით ბუჩქი და მევტანეთ და იქ ბუჩქვაში მიემედნენ შეხვდება თოფი აქვს იადვეცნი არაცხადი და საჩქარო ბუჩქი ჩავყარეთ და შემევტანეთ შენ გავბუჩქი. ავამწირით ავადგინეთ მოვხარშე. მე ეს მოვხარშე და მასე ჰარამ გუშ არა რაც ჰალალი ვაქნი შემოწეს. იმიჯე მივერით ახლა ხრან უჯახუნეთ არ გააღო კარი. კარი მექვეშ და რაღაც რასასწრები ეველი გავაღე კარი შევერით ახლა ოდი კარზე მიმადგეთ. ოდი კარზე რომ მიმადგეთ დრანგადული დეიფიცა რომ ტიტველი ვარ თუ ქალთამწვე ვარ ტიტველი ვარ და ხამაჰანაქნა კარი გავკეთე. შეველით თოკი შევთანე წამევიდ იქიდან წევყვანე მივყვანე ჩემთან ახლა თოკი წევღევი მივყვანე თუ ცხადეთ რომ მე და უთხრა ანა მიველით და რომ დეინახა კარდალაში და იბუჯგი და ანა ერა უქმე არა ბენი ბათური მიშლადე რა ფერმე ებრალა იცი მაშინაც ძაბლი პატე გადვირებული იყო ამან ამ ტოლი იყო არ ვიცი. ეს ზემია შინ არ იყო? ის არ იყო შინ. აბა ახლა უთხარით რომ ჰალალი ნაგვიყო ეს ჭამოთ ერთხელ ერენაც გაჭამოთ და ჩვენაც ჭამოთ. ჰარამ ზეჰირ ზუხუმ ოლსუნი შეგვითვალა. ამის მოგო დაიწყო ჭამა, რა გებლიელია შენ ჰარამი იძახე და ეხლა რა გებლიელა ჭამა დაიწყო. მე მრე გულხედად არ ნახე ჰარამი არ ჰალალი. დევკავით დავკოჩეთ. ისე დავკოჩეთ რომ მითხრა გვითხრა რომ ერთი თექ გამხსენითო ჰალალი ნაგიყო. თუ გავხსენით და რაცხად რომ მაშინ თოფჩი იყო. დაახდა ამ კარდალაშო და იმფრად გაშპავრე დევკავით. ეჭენა და რა ჰალებში უსვალი სახლი დევკავით. კიდე მევყვანეთ დევკავით დავკოჩეთ. ბოლო ხან გავკოჩეთ და გუხედა და იქნა და ჰალალი მიქინეო და გავხსენით და. ისე ზოერთ ნაკარი ხომ ჰალალი არ იქნება ისე ის ჰარამია კიდო. ახლა ამანაც მოვდა და გადაწყვიტა რომ მე შენ ბოშუნა ის მეტი გიქნებია და მოგიყვანიაო. ამანაც ისე ფეთვა მისცა. დეირმი კი შენ შეშად იგიწვავს, წყალით იგისხამს, იგიჩევია, მოგიხარშავს, იმიტომ ემე გიგიქნე. მასაც აჭამა? მასაც აჭამა? ახლა იმაზე იყო ჰარამი გამოუდგა. საგებს აბარს გენათლება. გადაპარე რა თქმა წამან გენათლება. აი, სხვები ნახავ შენ? მალე ნათება. ესე უნდა და. ენიშტა ძილი მოგივდა? ვისა? შენ გებნევია შენ. მე მებნევ. არა, მე აქეთ ენიშტა წამან შენ გამოფენ თუ. მე სიძე ვარო და უნდა შეაფირო. თამამ შენ იმას აღარ სიძე თუ რაღა არის. თამამ. ეს სიტყვა ახალია. ალლა ალლა. ეს ახლა იყოთ? აბა. ბორჯუმლები იგინახვენ. ახლა სელამი და შენ აქ არ მეზობლებს. ახლა იქ მივედი და ამიან იმფაზოლი მენა დამაქო. შენ ახლა იქა იმექე თქვი ამას სელამ მეს ვიჯებიო და იგივა შენ. ა? ის ჩუთვალი ეს ენერგიას იმას ყველას და ახლა ერთი მენა მეთქვა და მეც ამან თქვა ერთი. არ განათლებ. მე არ განათლებ შენ. მე არ უნდა მაგის განათლება. არ უნდა რა თქმა უნდა. მოშლილი. რა ის არის და განათლებს არა, არა. შენ როგორც მოყვარე კაცი რაც ხარ შენ ამოძრავ. მე არ უნდა გელაპარაკო, მე იქნა გამოვიდე და იქნები ლაპარაკი. იქნა ელაპარაკო. აღებია. შენ რომ ახლა იქ იყავ და მადლობელი ვარ შენიდანაც ძალიან. ჩვენთან ძალიან მადლობელი ვარ. ქემალაი კაი შვილი გიგრესია. დიდად მადლობელი ვარ. ვიარეთ და კაი პატივი მისცა. ხალხი მოგვდევ და იმას სულ ყველას სელამ შემოგითვალებ. კაცას ახლა მაგრამ შუ თარაფა შეაპარა შუ ქონეში და შუ ყველანაში. ყველა შვილები კაი ყოლია და კარგად არიან ყველა იქ. დუვიწყარი იქნება ჩვენს ისინი. ისინი ყველა იქ ჩვენ აქედან სულ ამ ხალხის სელამს იქ გედევდან. ეი და ერთი ახლა შენ იმათგან რაც დამაბარე იმ ათასობით კაცს ხარ რომ გამოყვნენ იქ დაბოლოს შენაც დალოცე ახლა იმ ხალხთან რას მაბარებს? მასა ნახო უთხრა იმ ხალხთან რას თუ მადლ და ილაპარაკო საჯი დედემია.. ავეთ. იმათზე გაბარება წინააღმდეგ შემდეგ გაბარება, მაგრამ რადგან ასე იქნა ეს საქმე, მთლიანად იმ ხალხს მაშინ იმ ფერი მდგომიარობა იყო, რომ გული იმთრას ჰქონდა, რომ ლაპარაკი არ შემიძლიოდა. ლაპარაკი რატომ არ შემიძლიოდა? ლაპარაკი დავუწყობდი, ტირილი მომივიდოდა. ამ დარგში ტირილი არ მაქვს და ამისათვის მინდა რომ თითოეულად სულ ყველას ახლა გაგაგებიო. ის ხალხი ვინც ხარ რომელიც გამოვიდნენ თითოეულად სულ ყველაზე ხელზე ფეხზე კოცნით მოკითხვა მინდოდა, მაგრამ საშუალება არ მქონდა, ხალხი ბევრი იყო. ის ხალხი იქ მოსვლა ჩემთვის ძალიან დამაწვა, იმიტომ რომ იმ ხალხმა შეიწუხა თავი. რა თქინდა იგი ახლა? ტანები შენ ილაპარაკე. გავიგე ქემალ, გავიგე. იმ ხალხმა რომ მოვიდა იქა და შეიწუხა თავი, იმ შეწუხებას ჩვენ არ ვღირდით, თითქმის რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მე იქ ბავშვობით, ბაღობით გამორიგებული წამოსული ვიყავ. იმის ხო ადამიანი არ ვიყავ, რომ მე ყველაზე მე პატივი მქონოდა და კარგობა მქონოდა და რაც მენახვებია დასანახავი დრო არ მქონდა. სიბეჩა ბერქი და შეიძლება გონჯობა მქონდა კარქების ადგილზე და იმ ხალხის პატივი ძალიან შემაწუხა, რომ იმ ხალხმა იმის სხვაზე შეხედულობა და იმის სხვაზე ზეჰმეთი გასციეს, რომ დალაპარაკება აღარ დამრჩა თითქმის. მაგრამ ახლა იმათ თითქმის თითოეულად სულ ყველა ჩვენ მიერ რომ თქვენაც გაბარებთ და რაც ხაფერ იქ ის ხალხი იყვნენ თითოეულად სულ ყველას მოკითხვათ. ეი და ხელზე ფეხზე კოცნა მიმიღონ იმფრად ძალიან ძვირფასად შეფასებული მყავს და ღმერთმა ისინი ამყოფნონ კარგად და სულ ყველას კარგობა არ მოუშალონ და კარგა იმყოფონ და ღმერთმა ჩვენაც შეიძლება რომ გზა მოგვწეს და კიდევ თუ გამივალ, მაშინ ლაპარაკს იმფრო ძალიან დიდ ლაპარაკს შეიძლება მოახდინო და გავაგებიო და ველაპარაკო, მაგრამ ახლა ესე მგონია რომ ეს ერთნაირად სიზმარივით მომიდის. ეს საკითხები სიზმარი რომ იქნება ამან იმ მდგომარეობაში ვარ. ეს გულში არ გიმიარდა რომ ეს საქმეები ასე იქნება და შემტკიცდება. თქვენი აქ ჩამოსვლა დღეს იმფრად გული კიდევ ადუღებულად მაქვს რომ ხუალ წასხვიდეთ უნდა და ეს შეიძლება რომ პატაჰან ისეთ მე გავსიო უნდა სიმწარე, მაგრამ გამჩემმა ღმერთმა რომ ეს მომასრა, სულ ყველა თქვენ აქ დავანახვეთ და დეინახეს და დამანახვეთ. ღმერთმა კარგობა არ მოგიშალონ იმ ხალხსაც და თქვენაც და სულ ყველას მოკითხვას დიდის პატარამდე მოკითხვა და მოკითხვა რომ მე იმ მოკითხვას საზღვარი რომ არ ქონდეს, იმის ხო დიდი მოკითხვა უნდა მიიტანოს თქვენ იქა ჩვენს მიერ და ღმერთმა კარგა აცოცხლონ და აცხოვრონ ჩვენი ხალხი შივაწუხეთ საწუხების შეწუხების მიერ არაფერი არ შეგვიძლიოდა რომ იმათი მადლობა მეგვეხატნა და იმათ მიერ ჩვენი მადლობა თქვენ უნდა მეიხატო თითქმის გავალებ თქვენს და თქვენ ორნიე შემთუ ბადიში შვილის ხარ ისე შვილის ადგილზე ეს ჩემი ეს მდგომარეობა თქვენ უნდა მომიხადოთ იქა. თუ მე საშუალება არ მაქვს, რომც მოვდე და იმის ხო პატივისცემელი კაცი აღარ ვარ, იმ მდგომარეობის და არ ვარ, ეს ჩემი მდგომარეობა და ჩემი იმ ცნობის შეფასება თქვენ უნდა შეაფასოთ იმ ხალხის მიერ და გაამტკიცოთ და ეს დუნიაც და იმ დუნისთვინაც და ამ დუნისთვინაც, რაც თუ მაქვს იმათზე ბორჯი, ის ბორჯი თქვენ უნდა მომიხადოთ და თხოვნელი ვარ და ამით ვაბოლავებ მე ლაპარაკი აღარ არის საჭიროება საქმედან. ცოტა ბევრი ლაპარაკი შენ, ბევრი, იმიტომ რომ სტუმრის მიღება და სტუმარზე დახვედრა პატივისცემა ეს ჩვენიდან არ არის. ეს წესი მოდის ძველიდან, რაც ხარ ჩვენ ძველიდან ვხედავთ, მშობლებიდან, დედედან, ნენედან რაც ხარ ვხედავთ, შვილებიც იმას ვაკეთებთ. ეს ჩვენი მოქალაქეობრივი მოვალეობა სტუმრის მიღება. თქვენ იქ სტუმარი არ იყავით. თქვენ სამშობლოში იყავით, თქვენ ოჯახში იყავით. შენ დიშვილთან იყავი, შენ ძმისშვილთან იყავი, იქ სტუმრად არ დაითლები შენ. არც და დავალიანებული აფრით არ ხარ. ეს ეწონოს ახლა აქ თქვენ მეტი პატივი გვეცით ჩვენ, ან შენ რომ თქვა იქ მეტი, ჩვენ რომ ვილაპარაკოთ ახლა ჩემზეც რომ თურქეთში ფერი მეტი პატივი გვცემს რომ ჩვენ პატივისცემას ჯობდა, ან თქვენ რომ თქვათ რომ იქაური პატივისცემა აქაურობას ჯობდა, ეს სწორი არ არის. ეს არც გასწორდება, არც ეწონება და ღმერთმა ქნას რომ სულ ერთმანეთის მიმართ პატივისცემაში ვყოფილიყავით და ეს ანგარიში არ გასწორებულიყოს. კაი ყოველთვის კაი პატივისცემა, კაი საქმე ყოველთვინ გქონდეს ერთმანეთთან და გონჯობა და სიგლახე ნუ გვექნება ნურასდროს. მაგ არ ეწონება არადროს. ის აუცილებელი ის ვინც ვინცას დააფასებს, კი დაფასება მისი ინსნობის იმით არის თუ ინსნობა რომ არ გქონდეს, შენ ის რომ იქ რომ მივიყავი, ერთ მაგას ვერ შეფასებად დავასახელებ. არ მოქვს ამა მე არ გიმიჟღავნებია, არც გამაჟღავნებია. აქ ახლა შენ ერთით მისახელე კაცი ვინ არ ღვცე პატივი. ყველა ერთს მე ვერ მევხსენიებ ისე ყველას ოჯახის კარი ღია იყო, ყველა გვეუბნებოდა მობრძანდითო, ყველა გვეუბნებოდა ხელს ვკიდებდა ხან იქეთ, ხან აქეთ ეს ხან დიგვილია, ხან რაღაცა სულ ფეხზე გაჩერდებოდნენ რამდენ ხან გველაპარაკებოდნენ. აა ეს კაცი მამინეთებთ აა კაში გვექცა კი ის ვინ არის იცი ფოთელოღლების სიძეა ის სიძე. ფოთელოღლების სიძე და მე კეიძეა. ამა სიძე რომ არის კაცი თქვენ ნუ დამინეთებთ. არა ის მამინეთებს რომ ერთი და ამით აი რამით იცი თქვენ ახლა რომ წაბძანდებით იმას მიმრე ბევრი ხალხი რატომ არ შემაწყვეტიეთ დღეს რომ მე კაცმა იქიდან მოვიდა ხო ხედებდი ემიდან იზნიკიდან მოვიდა? იზნიკიდან არა და გოლჯუგიდან. გოლჯუგიდან. გოლჯუგიდან კაცმა იალოვადან გოლჯუგიდან ერთი ამან ტელეფონი მოგვცეს აქ მოვიდნენ და ამ ხანია რომ ჩამოსული იყვნენ ჩამობრძანებული რატომ ადრიანე ხებეი და ჩვენაც ეყვანა ჩვენ ეგ ეყვანა იმას ეყვანა იმას ეყვანა მე რანადე მენახა და სანახავი ადგილი არ მრჩებოდა. ჩვენ რომ წავალ კიდევ მოგაკითხვენ და იქ რომ მე წიგეყვანე იქავ რატომ წიყვანე და დამალეო ახლა მებნევია ბევრი ხალხი მამინეთებენ კიდევ. ამა იქ რომ მარწე მეყვანა მე ვეფი ვინადე მენახაო და ახლა ამდენი ხალხი აქ ჩვენთვის მარტო მე მარტო მინდოდა აწყლა ამა ხალხს რომ აინტერესებს დანახვა მე ამას სულ ყველთვი მინდა რომ მე ხალხთან ინფო კარქობა იყოს და გამოჩენა იყოს და შენ აქ ვერ გტანულობ მე გატყობ შენ ამა. შეფასება ვერ გტანულობ ამა უტანლობად ვერ გემტანე და ისიც არ ვქენ. მერცია შენს ხელდება და ის დააპარე. ის დააპარე. ეს აღელია. ხო. შენ რომ მე დღეს ამბობდი რომ მე ბექირე ვნახოთო. ის მკვიდრი დედაჩემის ძმიშვილი ყოფილა ბექირე. აბა? მე ის იმ დონეზე არ ვიცოდი, ახლა წავა რომ გარეთ მიძახე ეს. მისი გოგო ყოფ მოსულიყო ახლა, ახლა შევუტყვიე. რომელი ბექირე ეს? ჰილმიეს ბექირე. ჰილმიეს ბექირე და დღეს ახლა შენ რომ მეუბნეთო, ახლა აუცილებელი გახდა დილაზე ასვლა. ია. ამდენზე არ ვიცოდი და მე მგონია დილაზე ეუბაში ვაწუხებთ მე და შენ, რა სიტყვის? ახლა მე რომ იქ გამოვდიოდი ბარესამ ადგილს კიდევ ვერ ვნახულობდი, გემთნებოდი ამა მაფიქრებდა კიდევ წასვლა-წამოსვლა და აქ წასვლა-წამოსვლაზე ჩვენ ხელშია. ხვალ აღარ შეიძლება აქ. ამა ხვალ შეიძლება ერთ საათში რომ ევდენ იქ ასანსერი დარჩეს. რომელია ჰაჯი? იმ კაცთან ხვალ აუცილებელი ვერ წავალ. მკვიდრი ჩემი კიდევ ბექირე არ იცი. ახლა ხვალ იმას თავაჯუნე თამარ ერთი ნენა ადი ემია ის. იმას. იმას ამბობ ჰაჯი? მუნიფი ავა ამა ნახავ დარგება უკან იმისი ძმისშვილი გასამართლებლად მისასვლელი და ტოილეტში ავლენ ჩამო ევლეთის მუნიფი მერე რომ ჩამოვართ მე მეორე თუ ჩამოვართ. მე ხვალ იქ ჩამოვალ. ახლა არა, დილაზე ერთ საათზე ხვალ ჩამოხვალ. ავლენ ჩამოვლენ ხო? ახლა ამისი ვიზიტე აქედან იალოვას მე ისტანბულში მე კიდე ვარუნიობდი ამა მაშინ ისმაღელას ბაღმა იყვანოს. ვინა? ისმაღელამ იახოთ იმის ბაღმა. რომელი ისმაღელა? არა მას ნახავთ, ნახავთ. იმას ისეც არ უნდა. ქვეიჩევენ ჰამა მუნიფისია დაждდებიან ევლენ ჩამოიეს მუნიფისე დაждდებიან ჩამოვლენ. აი არა რატომ? მაგრე რატომ ნახე? იმა რა ვასაქმოთ იმას? ისე მე შენად უყვალოთ რა იმას. ჰა მე რომ გითხრა ისე ნაქნათ მუნიფისი არ ნახავ. იქ იქას წევუყვალოთ ადა ადა რაფერ ვქნათ იცი იქნა წევუყვალოთ ერთი ის ერთი ბეკირა ბოზუკო? ეს ისმაღელა. ეს ქშია ეს ქშია. სამი ტაქსინა წევუყვალოთ. იქნა? ია სამი ტაქსინა წევუყვალოთ ია ამის მუნიფისინა წევუყვალოთ. ამის მუნიფისი ყველას დაჭერებს. ამა ყველა იქ ვერ ასწევს აბა რა. ზეგნა წევდეს მაგრამ. ეს ხო მიდიან. მაშინ აღარ მიდიან. ჩვენ üç tane taksiden fazla abi. Dört, sekiz, on iki. იყოს აფერი არ ჩვენთან. იმ ბაღმა სხვა მუნიფისინა მეუყვანო. იმ ბაღმა ხვალ ვუთხარ რომ მე შეიძლება აქედან წამოსვლილი იქნებიან. თუ წამოსვლილი არიან, შენ აღარ ამიყვანო ის მუნიფისი მეთქი. თუ ან არა ამიუყვანოთ. ვინ არის ეს? ჰა? ის ამედა. ამედა. ხო, ამედან ამიყვანოთ.. არა. Ამის bunu ikisini de şey mi kalım ben? Ben çarşamba günü akşam veya perşembe sabahı gidiyorum. Perşembe sabahı. Bunlar da salı çarşambaya bağlayan gece gidiyorlar. Hazırlık yapacağız abi. Olmaz, olmaz. ახლა ერთი ესე პირდაპირ გეიხედა და იქ რომ გავალთ. შენ დიებს რა უთხრათ? სელამი უთხრათ, ძალიან დიდი სელამი. ძალიან დაბერებული ხართ, მაგრამ არ მოკვდეთ თქვა, მომიცადეთ თქვა. ადრე არ წახვიდეთ, მეცნიერად ჩამოვიდეთ თქვა, გენჯი ვარ თქვა. ხო. ა? ახლა თქვენ თუ კარგობა გინდა ჩემი კარგობა, რამენაირად იმისათვის რომ ისინი კარგად არიან, მე ვუცხოდ ერთი აქ ჩამოვყვან და ქვეყანა ამას ჩვენ დანახვა მაშინ იგინა დინახე ჩემი. ერთი და ჩემი იყვნენ. ხო. შეძლებენ ერთი შეკითხენით და გამომიგზავნთ ამას. მივერე დღეს იმ ორ დისას ემესას გამოვგზავნე. შენ მაგარი ახლა დაპატიჟე მაშინ და გამოგზანდი და თან წამეიყვანე. გამოგატანთ. მაგ ეს იქნება. ა? ეგეც მე მაგრამ აქ მთლად აქ ვერ დავტევ. არა წარწერები არის. კიდევ ვიცი რომ გაჭავა არ შეიძლება არ შეიძლება შენ რომ არ იქნება ეს საქმე ევაზე და იმაზე არ მაქვს ეს საქმე. ჰაცხა მიმცხა არა ღმერთმა იხლა არ და კარგობა ისე შენ ღმერთმა ჰიდაյეთი მისცა. შენ ვაჟკაცურად ხარ კიდო შენ იარო და იქნა ისინი ვერ შეძლებენ. შორს აქვს რა ცოტა ზარისა. მაგრამ ისინი იტყვიან წამოაგო, მაგრამ ვერ შეძლებენ 90 არა, ამას ეცოდინება იქ. ხუთი ქალები აქ ვერ გამოვლენ. იქ კარგად ადგილზე იყვნენ კიდო და მივიდეთ და ვნახოთ. ისე ვალია შენი რომ ვნახოთ. უმფოსები არიან შენზე. იქიდან ქვიდან გამოსვლა იქნებოდეს იმ დროს მე უკან იმაში ვაპყრობიებ რა ერთ დღეს რაში საათი 12 გეარა. ჩვენ ახლა ავდგეთ. ვიქ ისე მე ნოღაში ვაწოდებ. ნოღაში ვაწოდებ, ხო. ახლა აგრე ასე ვთქვათ ახლა. ერთის ეს ემენ მადემ იქ მიდის ეს ბანდი იქ მიდის. შეიკითხე. ჩვენ ფოთელოღლები ვთქვათ ახლა და მინცხას რომ მინცხაები რომ არიან, რაც მითი არიან. ასე ეს გიახედეთ იმ ხოლმე რა იგირებთ რა. სულ ყველას ასე ხელზე öteki tarafı daha iyiydi öteki taraf. სულ ყველას ასე ჩვენებურად ვეღარ მოაფერო და თურქჩა ელოყმაჩა. Öteye geçelim ya. ხელზე ფეხზე ვაკოცებთ. ხელზე ფეხზე ვაკოცებთ ასე და სულ ყველას სელამინა უთხრათ. მარტო ფოთელოღლებზე არა, ვინც ხაი აჭარაში. ერთად დაკითხვა და ხო, გამოიდა. ერთი ერთნაირი ხართ მაინც. ხალხი გაიწკიცნებენ თქვენ ამ და ერთად გადაკითხ მაინც ერთად. რატომ ეს? არ განო. ზე. არ უნდა. დავჯდეთ თუ ზეზე დავჯდეთ? დაჯექი და მაგაცა ამან წევდებთ კიდო. წევდებთ და დაჯექი და ისე იმენ. არა, არ წევს, სულ ყველას წევს. ა ფეხზე რომ ოთხი ფოთელოღლი ვართ. ბაბას მუხამედი ქვიოდა და დედეს ისმაილი ქვიოდა. ეს შუაში შემოვიდა. ჰა? მამუთა და მეხუთეა. ხო. შენ მე ხარ, შენ ფოთელოღლი ხომ არ იყო იმას რატომ იწვევენ იქ? ფოთელოღლები ქირვა იყოლია. აბა გარემნაია ფოთელოღლებში. მე ეს ეს ახლა ფოთელოღლებიდან შავიდო, ქირვა გამხდარა ემათი ფოთელოღლებიდან დეითლება ეს ეს რა. ასე ეს ფოთელოღლები რომ ფეხზე დამდგარი არიან და ამ საქმეზე იმის ხოლზე ოთხი ძმა დაკავშირებით სულ ყველას იქავ რომ ითხოვენ ძალიან დიდი მადლობელი და დიდად სელამს მთლიან სულ ყველას დიდ პატარას და იმას გარდა ხე ქუას და თხოვნელი არიან ესენი რომ რამენაირად ია დაპატიშვა და ია მოსვლა აუცილებლად შეადგინონ თხოვნელი და ძალიან დიდი მადლობა იქნება ამისათვის. ალლა რაზი გაცოცხლა ღმერთმა. ჩამოთვალე შენ რა ვინ ხარ რა ქვია სახელები თქვენი თქვით ყველა? მე შაბანაი ვარ. მე დურსუნაი ვარ. მე ეუბაი. მე სასანე. ეს ის მამუდავი. მამუდა ეგ სუაზე ჩაბმულია და გეინახეთ. რომ მამუდას ერთად არიან. გუნდში ჩაგვდის სისხლი ახლა მიხვალთ რა ანა ვილაპარიკოთ, ვისნა ველაპარიკოთ აქ ჩვენ არა უკრათ მაშინ. ჩვენ აგი დედეს არ მევშორებთ და ემას ამ ზამთარის მოიდა. მიყვანეთ ის და. ხო, ჩვენ არაბის წევრებთ და ჩვენ და სულ ყველა. მესამე ახლა მისებე თემა იქ იყვან და ლაპარაკი დეინახე მაშინ. იყვანოს ნდაირად ცხა იქნება და იქ მე არ დამიტევ ლაპარაკს და მე მაիշ რაც იქ იყო და მე ვილაპარიკო. აი ახლა დეუპანდოთ. ახლა დეუპანდოთ და ღმერთის ემრით. ახლა ველაპარაკოთ და გეუგონოთ. ახლა რაღაცა ველაპარიკოთ ვილაპარიკეთ. ხედავთ ზათი. ახლა ვხედავთ. ვხედავთ.. სხვა არ მისცე. ერთი აკითხოთ მაგრამ. ხო ამ დინაზე რა დროს ერთი ვაკითხოთ და ერთი ამენა რესული შეკითხე დუას ქენდა ესე ესენი ჰალა ილაპარაკებენ, ჰალა ილაპარაკებენ. ჩვენ წევდეთ. აი ძალიან ბევრია. აი ილაპარაკებენ, ქალების ილაპარაკებენ. ავდგეთ ვიტყვი და დავგებით და. ავდგეთ აბა, აი. კი, შეიკითხოს ბოლო დანაბოლოსი, აბა მაგრამ შეიკითხოს რა. ისინი ჩამოვდნენ ყველა გამოჩინდა ნახევრებიც და ხო, ისინი ჩამოვდნენ და აი ავაღებიებთ იმას. ჰაიდე, შეიკითხე, გაჯექი და. აი ერთი შეიკითხე აჯი დედაუშენ და. აი შენ დიდი შალი აგზე. أعوذ بالله من الشيطان الرجيم. بسم الله الرحمن الرحيم. آمن الرسول بما أنزل إليه من ربه والمؤمنون كل آمن بالله وملائكته وكتبه ورسله لا نفرق بين أحد من رسله فقالوا سمعنا وأطعنا غفرانك ربنا وإليك المصير. لا يكلف الله نفسا إلا وسعها لها ما كسبت وعليها ما اكتسبت. ربنا لا تؤاخذنا إن نسينا أو أخطأنا. ربنا ولا تحمل علينا إصرا كما حملته على الذين من قبلنا. ربنا ولا تحملنا ما لا طاقة لنا به واعف عنا واغفر لنا وارحمنا أنت مولانا فانصرنا على القوم الكافرين. صدق الله العظيم. سبحان ربك رب العزة عما يصفون وسلام على المرسلين والحمد لله رب العالمين. الفاتحة. აი, აი, მახთი თუ Allah öyle bunu bunlar. არ გემშვიდობებით, ხვალ შევხვდებით. არა, ხვალ საღამოზე აქ ვარ კიდე. ხვალ საღამოზე კიდევ აქ ვარ. თქვენ თუ მე ხვალ იქ იყვანი იღაც გამვალა ხო. იქაც იყვან ჩამოხვიდე, იქაც იყვან იმაში. არაფერი არ იქნება, არაფერი არ. ხო ერთი კიდო აღარ შეიძლება. არა, მე იქნება, იყვანო, ჩემ იყვანო რა იქნები? ევბაი მეიყვანო ჰაჯი ევბაი მეიყვანო არ ვახტაზე არ არის. ხო, მონი მე იმეთულlah male hayırlı geceler. Allah sizden razı olsun. Allah iki cihanda sen Allah Hadi gidin იქრამ ევრენ ჩამოდე მეორე ჰამიდია. თანდარა მეორე ჰამიდია. აქ იყო. რომ ევრენ ჩამოვლე. აქ იყო. აქ იყო. მე გათხრა. Allah შენ მოხვალ? ხვალ კიდე გამოვდენ შენ დაჯიქმაზე. ჰა? ხვალ კიდე გამოვდენ ესე. არ გავყვარე? არა, არა. არა. და მაგას ისევ გაყევი შენ. მე ეგერი დაწესაკეთ მამ. მე ახლა მოსაძემო მესით. Allah rahatlık versin. მოსაძემო მესით და თქვენ და ახლა ბავშვ უყურე სახლში. სოფელში მიხვალ? არა, მე აქ არის და ჩემი იქ არის, აქ არის რა. იუსუფას სახლი შემოყვანა. დილაზე ამბობ. მადლობელი ვართ. მადლობელი ვარ.. Yarınlar buraya mı gelsin yoksa oraya mı gidelim? Işık daha iyiyse oraya gidelim. Işık orada daha iyi canım. Daha iyi değil. Bizim orada da. Şimdi orası daha iyi. Yani burada televizyonda sonra da görüşürüz. Orası geniş. Tabii geniş, orası daha iyi burada. Sen yaptın buraya gelmeyi yoksa ben buraya istemiyorum. Abi burada bir gösterelim dedik. Geniş yazı yapıyor. Burada bir göstermek için getirdik buraya bir de. Televizyon. Allah sizden razı olsun. Allah hayırlı sabahlar ihsan etsin. Hatta da buraya geçti, birkaç kelime konuştum. Tamam, ondan sonra oraya geçeriz, oldu mu? Tamam, buraya gelsin. მერმა რაჰათი მოქვს შენ თქვენ. Bu ya tarihi yanlış gösterdin abi. Niye münasebet? 16'ya geçtik biz. 12 geçtik. Abi o 23 Almanya saati. 16'ya geçemezsin saat sen. Demiyorum ben 8:15 gidiyor. 8:15 birde 12'den sonra olur o. Kusura bakma. 12'den sonra şimdi yok. Saat ya saat 11:29'da. Oranın saati. Ben onu bozmadım içerideki oranın saatini ayarladım. Oranın saati. Okey. Şimdi 12'den sonra yarımda değişecek. 16 olacak. Sen bana tut da öyle konuşalım. Madem bana çevir, madem şey yap, öyle konuş. Oraya ama şey yapıyor. Burada ışık yok ya. Tabii ya, orası daha güzel. O da şimdi kadınları çekersen, kadınlar da. Şu lambaları değiştirsene sen. Bu sönse daha iyi. Abi şimdi değil mi? Orada lamba vardı, orada şey yapar. Yahut da şuradan çeksen orası daha... Abi karanlıkta, bu karanlıktan verdi mi daha kötü çıkar. Şey yapmıyor ya. Bu ışıkta olacak. Işık işte, tamam. Işık. Fark ettim. Işık da oradan bu yanda oldu mu daha şey olur yani, onu diyorum ben. Şeyi değiştirsen nasıl olacak? Bunu bu değiştiremezsin abi. Senin bildiğin gibi değil bu. Ne değiştiremez be senden. Teordan 3 tane şey tutuyor. Çıkaracaksın, ona et takacaksın. Aynı Florenzo. Sen de hepten acemi yaptın bize abi Bekir abi. Kamera düşmesin benim. Şimdi oraya çıkaralım o şeyi. Şeyde oradan. Öteye mi? He. Orada şey. O şimdi kız çıkartamayız ya. Öteye geçelim diyorlar bak. Ben çıkaracağım şimdi. Ha sen onu çıkaracaksın. Bir dakika, bir dakika. Çıkarayım mı pişi abi? Ne zaman söylersen o zaman çıkarayım. Oradan. მე ახლა ვინც ხას რომ გეტყვით, ფეხზე ადგომა მოგიწევა, მაგრამ ხო, ახლა ადგეთ რომ ვერ რომ ვიტყვი, ხო. Şimdi abi bu elinle gösterecek de onlara şey yaparsın sen. Oldu. Şu kim diye elinle gösterecek şöyle. Makinen istersen makinen değil, istersen makinen değil. Da sen. Ben başladım, ben iyi biliyorum. დაიწყო თუ ჯერ? დაიწყო ya, ისე დედეო, ჩვენ ახლა რომ ჩამოველით აქ ჩვენი პირველი ჩამოსვლაა. ახლა ისენად ჩათვალო რომ ეს პირველი ჩამოსვლა ჩვენი აქა და შენ ქორწილში ვარ 21, 30, 40 წელიწადიო დაქორწილებული იქნები, მერე ოქროს ქორწილში ვიყვი აქ. ახლა ნეფეთს წარმოგიდგინოს მისი თავი და ილაპარაკოს ნეფეთს. ჩემთვის ახალობა. ო, ახალობა მე მგონი ერთი რაც ხარ თქვი. ახალობა გემჯობა, ახლა რომ მე და ჩემი ქორწილი არ ქნილა მე მლიქე. ხო, ხო. მე ჩემი კონდილი არ მიგესწრებიან მეთქი, იმ დღეს ვიტყოდი და ახდა. და ახლა რომ მე ჰაჩანგი თქვენ ჩამობზანდით და ჩემი ქორწილობა ყოფილა ახლა და ქორწილად რომ მიიღერით, მეც მიღებულად ვარ და ვერ ხედავ თან მიჯდია აგერ რომ მე ამ შეხედულობის ქალი არ იქნება და არ იქნება და ქალი მყოლია და იქიდან გამოხოლით ჩემი ამის ჩვენი აქ ჩამოსაცდელად გირვებულა და ამის ნახვა რომ მე დიდი საქმე ყოფილა. ახლა თქვენაც ჩიმაფაცებთ რომ მე ამ ფერი ადამიანის შვილი და ამ ფერი ადამიანი ყოფილა, ამ ფერი ადამიანის დილი ყოფილაო. ამ შეხედულობისა ძალიან მოგაწონდა რომ ყოფილა თქვენაც ახლა დამახარჯ. რატომ ხელდები ჯანუ გაქებას რომ არ ეიტანს უყურე ახლა ამის კარგობა დაქებას არ დანულო დაძაგება ვთქვათ დაძაგებას არ მეიტანოს იმით რა დაიქნა ჩემი საქმე. მორწმუნე და ბაღია მორწმუნე. სხვა გამოსვალო და კაი მეუბნები მეთქი მე აღარ ვარ კაი რაფერ დაიქნა ჩემი კარგობა შეჭამა და გულჯობა თამაშ. ედი იქით არ იყურება იქით მორწმუნე ხედა ზოგადად. დარაბარი გედა. შეხედე რა ქნა ნოღაში მართვენ მაინც თოლმასა რაცა ორი თქვენ იქით. მასაც ათქმევია რაცა დალაპარიკე. რაცა მზადია მაშინ ჰა? სელამ სელამ იმექ. გელაპარიკებ ჰა? მულებს მაი სელამი ჩამოთვალე მულები გეიგონებენ. ხოჯინენესთან რა თქმა უნდა ხოჯინენესთან. მიეყვი სელამ. ასე მიეხედა და მე ჩემი ხოჯა სელამ. ახლა ერთი სათხოვარი მაქვს მე. ახლა რომ ალლაჰიდან აჰმედას დააქორწილე, იმის ქალი მე გავაყენებ, იმით მო? იმით მო? ხო. იმას იქნებოდა მაშინ. შენ მამთილობა გინდა მამთილობა მინდა, მაგრამ ეს დიდი საქმე იქნება. მაგას იქმოდე მაგას იქმოდე ძალიან კაი ამა იქმოდე თუ ეგ იქ მაშინ ჯედანა მოქცევ. ეს აი შეიხელდება საქმეს რა მაგრამ ეს კეთილი დიდი საქმეა, ხო? ილანა გაკეთდი. ახლა თქვენი შვილები წარმოგვიდგინეთ, შვილები. უმფოსი რომელია? რომელია მე შვილები და შვილები, შენი შვილები, აქაური ახლა იქაურები რომ ისე რომ იცნობენ ერთი აი შეხალაია, აი შეხალაია. ერთი ახლა მე მაგისა გითხრა. აი შეხალაია, ხო. ადგეთ. თქვი ახლა ილაპარაკე ესე აი შესი ხო? ხო. კითხეთ რა აი შესი ამბავი რა ფერ არის იცი? ერთი ჰარუნ რეშიდი ყოფილა..